თავმეთ 11. გამოვა ყლორტი იესეს ღეროდან და რტომისი ფესვისა ناقობს გამოიღებს და დაივანებს მასზე უფლისული, სული სიბზნისა და გონიერებისა, სული რჩევისა და ძლიერებისა, სული წოდნისა და უფლის მოშიშებისა. უფლის მოშიშებით აღივსება იგი. არც თავისი შეხედულებისამებრ განშჩის და არც თავისი ყurit გაგონილის მიხედვით ამხელს. სიმართლით განეკითხავს ღატაკთ მიუყერძებლად განიკითხავს ჩაგრულთათვის ქვეყანაზე თავისი ბაგის კვერცხით დამწቀምსავს ქვეყანას და თავისი ბაგეთა მონაბერით წარხोत्სავს ბოროცს სიმართლე იქნება სარწმელი მისი წელისა და ერთგულება სარწმელი მისი თეძოებისა იცხოვრებს მგელი კრავთან ერთად და ჯიქი თიკანთან წამოწვება ხბო ლომის ბოქვერი და ხარი ერთად იქნებიან და პატარა biçი დაუძღობა მათ Зрохта дату ერთათი ბალახები. ერთად წამოწובה მათი ნაშიერი და ხარივით ჩალა შეჭამს ლომი. ჩვილი аспиტის ხრელთან ითამაშებს და ძუძუს მოსხლეტილი გველგესლას ბუდესში შეყობს ხელს. აريبუროტებენ და არავის დაღુપავენ თલ્સჩემ წმიდა მთაზე. რადგანა ისება ქვეყანა უფლის შემეცნებით, როგორ ზღვა, წყლებით დაფარული. და იქნება იმ დღეს ნიშნად დადგება ხალხებისთვის ISS ფესვი. და მისკენ იგენენერები. დიდებული იქნება 사반იミ. იმ დროს იქნება, რომ უფალი მეორედ გამოიწვდეს ხელსათა, გამოისყიდოს თავისი ხალხის ნატამალი, რომელიც აშურსა და ეგვიპტეს, ფათროსსა და ქურს, ელამსა და შინყარს, ხამაცსა და ზგვის კონძულებს გადაურჩება. ნიშანს აამაღლებს ერებისთვის, შეკრებს გაძევებულ ისრაელიდან და დაფან თუთიუდადან. დადამიცის 4-ვე კიდიდან შეაგროვებს. გაучინარდება ეფრემი შური და იუდას შემჭਿਰვებლები ამოწყდებიან. არა, აღარ შეშურდება ეფრემს იუდასი და აღარც იუდა შეაჭਿਰვებს ეფრემს. დაცხრებიან ფილიស្ტიმელთა კალთებს დასავლეთიდან. ერთად გაძარცვავენ აღმოსავლეთის ძეთ. დამძიმდება მათი ხელი ედომსა და მოაბზე. დაემორჩილებიან ყამონის ძენის. უფალი ამოაშრობს ეგვიპტის ზღვის ყურეს. და ხალხს მოუნכנס დინარეს თავის ძლიერ ხარში. შვიტトートად განშლის მას და ფეხშემოსილთ წარუძღובה ხალხს, როგორც ხმელეთზე. გაიკეთება გზა აშურში დარჩენილი მისი ხალხის ნატამარისთვის, როგორც გაიკეთა ისრაელისთვის ეგვიპტიდან მისი გამოსვლის დღეს.